Kartuli ოცნების არტივისტების დაჭაობასთან დაკავშირებით ცოტა ხნის წინ კომენტარი გააკეთეს სამართალდამცველებმა. Პოლიციაში აცხადებენ, რომ ისინი დაჭაობული არიან ბრალდებული სახით და კანონმდებლობით გათვალისწინებულ ვადებში წარდგენილი იქნებიან სასამართლოს წინაშე აღკვეთის ღონისძიების შესაფარდებლად. Ორეთას თორმეც წლის ექვსინის ქალაქუთაის პოლიციის სამართველოში დაიწყო გამოძიება სისხლის სამართლის საქმეზე ამომრჩეველთა მოსყიდვის ფაქტზე. დანაშაული გათვალისწინებული საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 164 მოყვით. აღნიშნული დანაშაულის ჩადენისთვის პოლიციის მიერ ამა წლის 7 ივნის ბრალდებული სახით დაკავებულები არიან მიხეილ ამაშუკელი, გაგა ამბროლაძე და მიხეილ მესხი.